ადოლფ დიდი იყო საკმაოდ ცნობილი და სულიად დაუმსახურებლად და დავიწყებული დღეს ყოველ შემთხვევაში საქართველოში ენათმეცნიერი და ეთნოგრაფი, რომელიც ძალიან დიდი ხნის განმავლობაში ცხოვრობდა კავკასიაში და კერძო თბილისში. მასწავლებელიც იყო სკოლაში გერმანულ და ინგლისურ ენას ასწავლიდა და ამავე დროს თავის ეთნოგრაფიურ და ლინგვისტურ კვლევებს აწარმოებდა. მან თვითონ მოიარა კავკასიის დიდი ნაწილი, იყო აი მიუვალ დაღესტნურ სოფლებში, მაგრამ არა მხოლოდ დაღესტანში, არამედ მაგალითად იგივე თუშეთში, ხევსურეთში, სვანეთში და ასე შემდეგ. მას აქვს დაწერილი 13 კავკასიური ენისათვის გრამატიკა, სადღაც 20-ოდე წლის წინ მე წავიკითხე სტატია, რომ თურმე ამ ადოლფ დირს გადაუგვია უამრავი ფოტო. მის სიცოცხლეში მან გამოაქვეყნა სხვადასხვა სტატიაში რაღაცა ძალიან მცირე რაოდენობით საკუთარი მისივე გადაღებული ფოტოები, მაგრამ აი უამრავი სხვა ფოტო, რომელიც მერე მე ვნახე მიუნხენის ეთნოგრაფიულ მუზეუმში, სრულიად უცნობი იყო. ეს აჩვენებს, როგორც თვითონაც წერდა დიდი, კავკასიის იმ მრავალფეროვნებას, აი ამ კულტურათა მართლაც მრავალ, აი პირდაპირი გაგებით ფერებს, მიუხედავად შავ-თეთრი ფოტოებისა, რომელიც დღეს ფაქტობრივად აღარ არსებობს. აღარაცვიათ ადამიანებს ესეთი ტანსაცმელი, შეიძლება გამომეტყველებაც აღარ აქვთ იგივე. ჩვენ ძალიან ხშირად, როდესაც ვსაუბრობთ ხოლმე ევროპასთან დაკავშირებით, ძალიან აბსტრაქტულად ვსაუბრობთ და ბევრ ადამიანს არ ესმის, აი რატომ თქვათ ევროპა და არა თქვათ თუნდაც იგივე რუსეთი. აქ არის საუბარი ევროპა თუ რუსეთი. და რუსეთი რო ხა წარმოუდგენია დიდ პროპაგანდას ეწევა საქართველოში, ეს თავისთავად ცხადია ყველასათვის. თუნდაც ამ საუკუნის დასაწყისში, როდესაც თქვათ იგივე გერმანიაში რაღაცა მოხსენებს და ლექციებს კითხულობდი ხოლმე და ვეუბნებოდი, თქვენთანაც მიდის პროპაგანდა და თქვენთანაც პოლიტიკაზეაც გავლენას ახდენს თქო რუსეთი, ამაზე ძალიან ეცინებოდით. ეხლა აღარ ეცინებათ არც დასავლეთ ევროპაში, არც ამერიკაში, მათ ძალიან კარგად გაიგეს თუ როგორი საშიშროებას წარმოადგენს ეს რუსული, ეგრეთ წოდებული რბილი ძალა. ჩვენ არა მხოლოდ რბილი ძალის გამოცდილება გვაქვს, არამედ რასაკურველია არარბილი ძალისაც. ევროპელებს და ამერიკელებს რომ ყურადღება მიაქცია თუ აქ რა ხდებოდა, რა მოხდა 2008 წელს თუნდაც საქართველოში, მაშინ ყოველთვის ვეუბნები ხოლმე იგივე ევროპელებს, რომ აი ეს კატასტროფა, რაც მოხდა ყირიმის დაპყრობით, თორსა პირდაპირ ანექსიაზე წავიდა უკვე რუსეთი, შეიძლება ეს არ მომხდარიყო. მაშინ უფრო პრინციპულები ყოფილიყვნენ. ხშირად ვამბობ ხოლმე, რომ ესე იგი რუსეთის მთავარი მიზანი არის არა დაიპყროს საქართველო, თქვათ, როგორც აფხაზეთია და სამხრეთ ოსეთი დაპყრობილები, არამედ საქართველო ისევ გადაიქცეს არ შემდგა შემდგარ სახელმწიფოდ, როგორც ის იყო 90-იან წლებში. ბევრისათვის გაუგებარია ხოლმე, რაც შეგვჭირდება დემოკრატია, შეგვჭირდება სასამართლო. ჩვენ თუ გვინდა რომ ვიყოთ უბრალოდ ქვეყანა, რომელშიც არის კეთილდღეობა. კეთილდღეობა შეუძლებელია მიღწეული იქნას აი ესეთ რუსული ტიპის ავტორიტარული რეჟიმის შედეგად, რადგან ჩვენ ვხედავთ, შეიძლება რუსეთი წარმოუდგენლად მდიდარი რესურსებით ქვეყანა, ჩვეულებრივი ადამიანი როგორი ღარიბია იმ ქვეყანაში და ჩვენ არ გვინდა რომ ასეთი ქვეყანა ჰქონდეთ. მიუხედავად იმისა, რომ ინსტიტუციონალური რაღაცა გარკვეული ურთიერთობებიც არსებობს, აი ვთქვათ იგივე არქეოლოგიის დარგში, ხო? მაგრამ ძირითადად მაინც არის ეს უფრო ინდივიდუალური ურთიერთობები, როდესაც აი მართლაც აი ეს გამონაკლისი კარგი ქართველი მეცნიერები სხვადასხვა ევროპულ ინსტიტუციებში ხვდებიან და მათ ეძლევათ რასაკვირველია ბევრად უფრო დიდი შანსი განვითარებისა, ვიდრე საქართველოში მიეცემოთ. კულტურის დარგში შეიძლება კიდევ უფრო ცოტათი მეტი იყოს, აი თუნდაც იგივე ფრანკფურტის ციგნის ბაზრობა. ეს არის ხო მხოლოდ და მხოლოდ ლიტერატურასთან კავშირში, ხო? ადამიანებს დაანახო, რომ ეს ქართული კულტურა არის ძალიან მრავალფეროვანი, საინტერესო და დღესაც ამას აქვს ძალიან სერიოზული გამოძახილება. აი მეცნიერების დარგში კი მე ვფიქრობ, რომ ძალიან ჩამორჩებით და ვართ სრულიად პრინციპში დამოკიდებული აი გარკვეულ ცალკეულ პიროვნებებზე, რომლებიც საკუთარი ძალისხმევით, საკუთარი ნიჭის წყალობით სადღაც ხვდებიან და თქვათ მათ ერთხელ მეტი ყურადღება ექცევათ, მეორე მხრივ კი მათაც ეძლევათ საშუალება, რომ თავიანთ დარგში რამეს მიაღწიონ, ისი საშუალებაც მათ ან არ ექნებოდათ, ან ძალიან ცუდი შანსები ექნებოდათ საქართველოში. და ეს არის ძალიან სამწუხარო, მიუხედავად იმისა, რომ საქართველო არ არის მდიდარი ქვეყანა, საქართველოს მაინც რომ ქონდეს ხედვა თუ რა გვინდა, რას გვინდა მივაღწიოთ, ბევრად უფრო მეტის გაკეთება შეეძლებოდა, თუნდაც ცირე ფინანსური საშუალებებითაც. მაგრამ აი რასაც ვერ ხედავთ, აი ეს არის სწორედ ის ხედვა,